კესარია აბრამიძის მკვლელობის საქმის განხილვა დასკვნით ეტაპზეა. სასამართლოში ბრალდების მხარემ ის მტკიცებულებები წარადგინა, რომელიც ადასტურებს, რომ ბექა ჯაიანმა დანაშაული გენდერის ნიშნით ჩაიდინა. პროკურორი ამტკიცებს, რომ ჯაიანი ფიზიკურად და ფსიქოლოგიურად ძალადობდა, უმოწმობდა ტელეფონს, ასევე უგზავნიდა სხვა პირებთან კომუნიკაციას. პროკურორის თქმით, კესარია აბრამიძე განსაკუთრებული სისასტიკით არის მოკლული, ამას სხვა მტკიცებულებებთან ერთად ჭრილობების რაოდენობაც მოწმობს. 28 დაზიანება, რომელიც მას სხეულის თითქმის ყველა ნაწილზე ჰქონდა. ჯაიანი დანაშაულს აღიარებს, თუმცა ამბობს, რომ მას მკვლელობა გენდერის ნიშნით არ ჩაუდენია. გიორგი კუჟინაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. გიორგი, გისმენთ. გიორგი, კესარია აბრამიძის სასტიკი მკვლელობის საქმე დასკვნით ეტაპზეა. დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში პროკურორი დასკვნის სიტყვას წარმოთქვამს, სადაც ყურადღება გაამახვილა იმ მნიშვნელოვან მტკიცებულებებზე, რომელიც მოპოვებული აქვს საგამოძიებო ორგანოს. მათ შორის პროკურორმა წაიკითხა მოწმეთა ჩვენებების ნაწილი, სადაც მოწმეები და კესარია აბრამიძის მეგობრები საუბრობენ იმაზე, თუ რამდენად დიდი ზეწოლისა და ძალადობის წინაშე იდგა კესარია აბრამიძე მკვლელობამდე, მაშინ როდესაც მას ურთიერთობა ჰქონდა ბექა ჯაიანთან. ამცირებდა, აყენებდა სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას. ეს პროკურორის სიტყვებია, რომელიც სასამართლო პროცესზე წარმოთქვა. აღნიშნული გარემოებები და მტკიცებულებები კი პროკურორის თქმით ადასტურებს იმას, რომ ბექა ჯაიანმა კესარია აბრამიძე სწორედ გენდერის ნიშნით სასტიკად მოკლა და ის, რომ მკვლელობა ნამდვილად სასტიკი იყო, ამაზე მეტყველებს ის ჭრილობები, რომელიც მიყენებული ჰქონდა კესარია აბრამიძე. საუბარია 28 ჭრილობაზე, რომელიც ქალს სხეულის სხვადასხვა ადგილზე ჰქონდა მიყენებული დანით. ასევე პროკურორმა დასკვნითი სიტყვის წარმოთქვისას გამოიყენა მონიტორი. ამ მონიტორზე კი გაუშვეს მტკიცებულებებთა ნაწილი, მათ შორის ფოტოსურათები და მკვლელობის ჩადენის იარაღიც აჩვენეს სასამართლო პროცესზე. ასევე აჩვენეს ჩანაწერები, თუ როგორ შეიძინა მკვლელობამდე. რამდენიმე საათით ადრე ბექა ჯაიანმა მკვლელობის ჩადენის იარაღი დანა, ამის შემდეგ კი ის უკვე გაემართა კესარია აბრამიძის საცხოვრებელ სახლში. დღევანდელ სასამართლო პროცესზე ასევე წარადგინეს ჩანაწერი, რომელიც გაკეთებული არის ფარული საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების დროს, სადაც ბექა ჯაიანი აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. კესარია აბრამიძე, რომელიც ტრანსცენდენტალი იყო, მას ჰყავდა შეყვარებული ბექა ჯაიანი, რომელიც გაიცემდა კლუბში, მას შემდეგ რაც ბექა ჯაიანთან დაიჭირა ურთიერთობა კესარიამ, კესარიას ყოველდღიურობა შეიცვალა. ის იშვიათად გამოდიოდა სახლიდან, ამის მიზეზი კი ბექას დამოკიდებულება იყო შემთხვევა, როდესაც მეგობრები მიდიოდნენ კაფეში, კესარია უთხრა უარყოფას ასლაზე, იქიდან გამომდინარე, რომ მისი თქმით არ იცოდა რა მიზეზი იყო ბექასთვის, რომ გაემართებია თავის სახლიდან გასვლის მიზეზი. ერთხელ როდესაც მასთან იმყოფებოდა ხილაში, ბექა ჯაიანი იყო აგრესიული და კესოს მიმართავდა სიტყვებით გაიგეო, კესოს შეეუბნებოდა, რომ ბექა მას ამცირებდა, ეუბნებოდა, რომ კესო იყო მამაკაცი, იყო მუშაობდა ამის გამო სცენა კიდეც. 2023 წლის სექტემბერში, როდესაც ბექა დაბრუნდა გერმანიიდან, კვლავ დაიწყო კესარიას ჯოჯოხეთური ცხოვრება, კერძოდ ამცირებდა მას და ფიზიკურ შეურაცხყოფას აკეთებდა თითქმის ყოველდღიურად. ეს დაახლოებით 3 თვის წინაშეა დაუჯერებული სხეული ტელეფონ კვალთან ხრისარეში, კესოს თქმით ის სცემა ბექა ჯაიანმა მიზეზი იყო კესოს ტელეფონზე შესული შეტყობინება, როდესაც ბექამ უთხრა კესოს ეჩვენებინა ტელეფონი უარის მიტევის გამო ისე. კესარია აბრამიძის სასტიკი მკვლელობის საქმეზე სულ რამდენიმე სასამართლოს ხდომაა დარჩენილი, ამის შემდეგ კი მოსამართლე საბოლოო ვერდიქტს გამოაცხადებს. ბექა ჯაიანს, რომელიც დაკავებულია გენდერის ნიშნით დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი განზრახ მკვლელობის ბრალდებით 20 წლამდეან უვადო პატიმრობა ემუქრება. თავად ბრალდებულს ჯერჯერობით სასამართლოსთვის ჩვენება არ მიუწია, საინტერესოა ის დაარღვევს თუ არა დუმილს სასამართლო პროცესზე და ისაუბრებს თუ არა ამ საზარელი დანაშაულის ჩადენის შესახებ და გარემოებებთან დაკავშირებით. სხდომა ფინალურ ეტაპშია და როგორც უკვე გითხარით, სულ რამდენიმე სხდომა დარჩა იქამდე, სანამ მოსამართლე გამოაცხადებს გადაწყვეტილებას.